ალბათ ჩენზე არის თვითგამოხატვა პირველ რიგში. თვითგამოხატვა შენი თავის და შენი პროტესტის. ალბათ ყველაფერზე წასვლა, რომ შენი ქვეყანა გადაარჩინო და შენი სასურველი მიიღო, იმიტომ რომ რასაც ვატყობ და რასაც უყურებ ჩემ მეგობრებს, არაფერს არ გვეშინია. აი ის უნდა შემეშინოს თუ ქვეყანას კარგო. ველოზე გაბრაზებული ვიყავი დარბევის დროს, იმიტომ რომ ჩემთვის იყო პირველი დარბევა, დედაჩემი იყო საზღვარგარეთ წასული მაგ დროს და მახსოვს რომ ვიყავი ჩემ მეგობრებთან ერთად და გაბრაზებასთან ერთად ქონდა პანიკა, იმიტომ რომ ცოტა პირველი გამოცდილება არის დარბევის შენი, ვერ ხვდები რა უნდა გააკეთო და მაშინ დაუშვი ყველაზე დიდი შეცდომა, იმიტომ რომ მაგალითად ჩავდი ქაშვეთის ეკლესიასთან, სადაც ჯერ კიდევ ხმარობდნენ გას და გვესროდნენ და მახსოვს ის ჭყლეტვა. ადამიანები ცოტათი შეში რომ არ გადაგიარონ. ის დაუნდობელი მაგათი ქცევები, რომელსაც ვერ აკონტროლებ. თან რომ ვიღლები ხოლმე მაგალითად ერთი კვირის წინ მეცნე პარლამენტის წინ. აი რამდენადაც სირცხვილი არ უნდა იყოს, უბრალოდ როდის გავითიშე ვერ ხვდები. მახსოვს რომ ვიჯექი კიბეებზე მეგობრებთან ერთად და დავიწინე. მერე გამოგვიწეს რომ დარბევა იყავდა, იმიტომ რომ აქეთკენ გამოდიოდა და მაშინ გავიღვიძე, ხო თან ვერ ხვდებოდი, უბრალოდ სად ვიყავი. ეს არის გამოხატული ინდივიდუალიზმი, თავისუფლებისკენ სტრაფვა. მე ვიტყოდი ღიაობაც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ კვლევაში არის საუბარი, რომ ჯენზის ძალიან ესეთი ჩარჩოები აქვს და მათ აქვთ მართლა ეს ჩარჩოები. ამის პარალელურად ძალიან საინტერესოა ის ღიაობა, რომელსაც ისინი სიახლეებისადმი, ან რაღაცა მოვლენებისადმი ავლენენ. მათთვის ინფორმაციის წყარო არ არიან მხოლოდ უფროსები, ან ავტორიტეტები. მათ დამოუკიდებლად შეუძლიათ და ძალიან აქტიურად იძიებენ ინფორმაციას, ძალიან თვითრეფლექტურები არიან. ძიმე გამოცდილებებისგან დაცრილი პროტესტია ეს, ამიტომ მეტი სილაღეა თვითგამოხატვის ფორმებშიც. ისინი ძალიან აქტიურად ჯენზი ადევნებს თვალს მიმდინარე მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს და მათაც ეხმაურება, მათ შორის ეკოლოგიურ პროტესტებს და ასე შემდეგ, ხო? ძალიან თვალსაჩინოა მათ შორის საქართველოსიც მოხალისეობრივ აქტივობებში ჯენზის ჩართულობა. საცმელებია ჩემი საყვარელი ატრიბუტი, იმიტომ რომ ერთადერთი რამეა, რის იმედზე შემიძლია ვიყო 100 წელი, იმიტომ რომ 2019 წლის 20 ივნისიდან მაგ კი ცოტა მიჭერს უკვე, ცოტა გაცვდა, მაგრამ არასდროს არ უმთხუნებია ამ საცმელებს. ეს არ არის ჩემთვის რაღაც რიგითი ტატუ რა, რომ აი დამარბიეს და რა არ დანებდე მივაწერე. ეს არის იდეაში ყველა ბრძოლის განსახიერება. არ დანებდე იყო შარშანდელი, შარშარაც მიტრიელებდა ტვინში, იყო არ დანებდე. არ დანებდე სანდრო, გააგრძელებ ბრძოლა სანდრო. წელს არ შეგეშინდეს გაბრაზდი. წელს უკვე ამას დავაწერ. ინაპრებმა გვასწავლეს შავი და თეთრის გარჩევა. ეს ერთი ჩვენ ვისწავლეთ გადაუკეთებელი ისტორია, ჩვენ ვისწავლეთ ვინ იყო მოღალატე, ჩვენ სტალინის კულტი არ ქონია და საბჭოთა კავშირი კარგი არ გონია. დღეს გვაქვს ტელეფონი, მადლიანი
ძილის შეიძლება ადგე, ჯერი ფიქრო ვის რა არგე, მე წაიკითხო რუსული კანონი, შეადარო ფარას, შეადარო გამჭირვალობის კანონს, მე უყურო რომ შალვარ ამიშვილს, რომელიც ამას იცავს, მე უყურო ვიღაცა სიმონიანს, სიმონიანი როგორ გეუბნება რომ ეს კარგი ანუ ცუდია. საერთოდ დიდი დავემხრობი რომ მარტო ჩენზი უნდა გამოჩნდეს ამ აქციებზე, იმიტომ რომ ყველა თაობა დგას აქ და ჩენზი ალბათ ყველაზე მეტად იმიტომ იკვეთება, რომ ყველა თაობას უწევს, რომ გამოვიდნენ თავის პროტესტი გამოხატონ. ყველა თაობას უწევს, რომ გამოვიდეს აქციებზე და ეხა მგონია რომ ეს ეტაპია, როცა ყველაფერმა უნდა ამოხეთქოს და უნდა დავამთავროთ საბოლოოდ ეს ყველაფერი. ეს ბრძოლა უნდა მოვიგოთ და მოვიგებ კიდეც. ესენი დაეჯახენ თაობას, რომლებიც სახლში ყავთ. ყველაზე არასწორი ადგილი და დრო არჩიეს ხალხის გასამწარებლად. ჩვენი თაობა წინაპრებთან ერთად და წინაპრების გვერდით ამას არ შეარჩენს. რუსები რუსეთში, ქართველები საქართველოში. Сигуарулистыс, деда, битазэрис, сигуарулистыс.